ვინც თავი ძებნა ათენის და რომის ტაძრებში, გზაჯვარედინებს დაუყვა და მოაღლა სივრცე. ბოდბის ტაძარში მიეცემა ძალა გაძლების, სულ ტაძარია ბოდბის ირგვლივ ამხელა სივრცე. ერთი ლოცვაც რომ არ იცოდეს, ლოცვას შეიძლება. თვით ებოძება ბოდბით ლოცვა კურთხევის ძალა, სიჩუმისა და მდუმარების ძალა შეიძენს და უხმაუროდ მიამატებს ტაძარს ამ ქალაქს. ამ ტაძრისა და ამ ხეების შუქით განწმენდის, ძალა მატულობს და ბოდბეში მოიწევს ყველა. აქ 16 წლის წმინდა ნინოს გზას ვერ ასცდები, ვაზის ლერწის ჯვრით დაგწერს პირჯვალს და მოგცემს შველას.